დაუცხოთ ეს მთავარი ამბები ჩდილოეთ კავკასიაში არასტაბილური ვითარება რუსეთის ფედერაციაში ტერორისტული აქტების გაგრძელებას მოასწავებს. ამის შესახებ ერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშია ნათქვამი. დოკუმენტის თანახმად მოსკოვის საერთაშორისო ანტიტერორისტული ორგანიზაციებისა და გაერთიანების საქმიანობაში აქტიურად მონაწილეობს. პარალელურად რუსული ФСБ და საგარეო დაზვერვის სამსახური ამერიკის ფედერალურ საგამოძიო ბიუროსა და ცენტრალურ სადაზვერვო სამსახურთან ერთად საერთაშორისო ტერორიზმის წინააღმდეგ იბრძვის. Რეგიონში ძალადობის ძირითადი ფაქტორები სეპარატიზმი, ეთნიკური მტრობა, შურისძიება, ბანდიტიზმი და ექსტრემისტული იდეოლოგია. ჩრდილო კავკასიაში არსებული ძალადობა ხანდახან რუსეთის სხვა რეგიონებზეც ვრცელდება. Британელი გავლენიანი საზოგადო მოღვაწეები ვლადიმერ პუტინს პოლიტპატიმრების, მათ შორის ფუსი რაიოტის წევრების გათავისუფლების მოთხოვნით დღია წერილს უგზავნიან. დოკუმენტს ხელსაწერ სამი პოლიტიკოსი, მათ შორის ორი ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი დევიდ მილიბენდი და მალკომ რივკინდი. ასევე ადამიანის უფლებების დამცველი ანეს კალამარი და კინორეჟისორი ტერი გილიამი. გავლენიანმა ბრიტანელებმა პუტინს მიმართვა დიდ ბრიტანეთში დაგეგმილ ვიზიტამდე ერთი დღით ადრე გაუგზავნეს. წერილი გაზეთმა Times-მაც გამოაქვეყნა. Алепоში ამბოხებულებსა და სამთავრობო ძალებს შორის ბრძოლა გრძელდება. სამთავრობო ძალებმა ალეპოს რამდენიმე უბანი დაბომბეს. სოციალურ ქსელში დღეს გავრცელდა ვიდეო მასალა რამდენიმე ადამიანის დახვრეტის კადრები, თუმცა ინფორმაციის გადამოწმება ვერ ხერხდება. ბაშარ ასადი, რომელიც სახალხოდ ორი კვირა არ გამოჩენილა, მიიჩნევს, რომ სირიელთა ბედი ალეპოს ბრძოლაზეა დამოკიდებული. Сирийის ბედი არმიასა და ამბოხებულებს შორის ბოლო ბრძოლაზეა დამოკიდებული, განაცხადა პრეზიდენტმა ბაშარ ასადმა სირიის შეიარაღებული ძალების 77 წლის თავთან დაკავშირებით. როგორც ოპოზიციის აქტივისტები აცხადებენ, დილიდან სამთავრობო ჯარებმა კვლავ მიიტანეს საავიაციო იერიში ალეპოზე. სირიის მსხვილ ქალაქებში ანტისახელისუფლო გამოსვლები შეიარაღებულ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ სირიის საკითხზე საგანგებო განცხადება გააკეთა. Асадис режими უნდა გადადგეს შეერთებული შტატების საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად ზეწოლას ცდილობს. ასევე მუშაობთ იორდანიასა და თურქეთში სირიელი ტოლილებისთვის ჰუმანიტარული დახმარების აღმოსაჩენად. გარდა ამისა განვაგრძობთ მუშაობას სირიაში არსებული ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის უსაფრთხოებაზე. თავარია ეს იარაღი უცხო ხელში არ მოხვდეს. სირიაზე ზედამხედველობის გაეროს მისიამ დღესვე გაავრცელა ცნობა, რომ ამბოხებულებს უკვე აქვთ მძიმე შეიარაღება და ტანკები. ვაქვს დადასტურებული ინფორმაცია, რომ ოპოზიციას მძიმე შეიარაღება აქვს, მათ შორის ტანკები. გვაღელვებს ორცესხშუა მოხვედრილი მშვიდობიანი მოსახლეობის ბედი. არიან ისეთებიც, ვინც სკოლებსა და საავადმყოფოებს შეაფარა თავი. დღეს სოციალური ქსელებით შეიარაღებული ჯგუფის მიერ ტყვეების დახვრეტის ვიდეო კადრები გავრცელდა. საერთაშორისო ორგანიზაციები და მედია საშუალებები ამ დრომდე ვერ ასახელებენ, თუ ვინ დახვრიტა ტყვეები. 17 თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას გაეროს მონაცემებით 16000 ადამიანი შეეწირა. სასტიკი ბრძოლა ალეპოსთვის მე-11 დღეა გრძელდება. ვაშინგტონი ირანის ბირთვული პროგრამის შესაჩერებლად ახალ სანქციებს აწესებს. ეკონომიკური შეზღუდვების შესახებ განკარგულება პრეზიდენტმა ობამამ გამოსცა. ახალი სანქციები ფაქტობრივად ირანის ცენტრალური ბანკისა და სახელმწიფო ნავთო კომპანიის მუშაობის პარალიზებისკენ არის მიმართული. კომპანიებს ირანთან ბიზნეს თანამშრომლობა მაქსიმალურად ეზღუდებათ. ასევე იგრძელება საბანკო ოპერაციები. ახალი ზომები განსაკუთრებით ერაყისა და ჩინეთის ბანკებს შეეხება, რომელმაც ბოლო პერიოდში ირანის ბანკებთან $1,000,000-ზე მეტი ტრანზაქცია განახორციელეს. დასავლეთის ქვეყნების შიშობე, რომ ირანი ატომური არახ საწარმოებს, ოფიციალური თეირანი კი ირწმუნება, რომ მისი ბირთვული პროგრამა მხოლოდ მშვიდობიან მიზნებს ემსახურება. ბულგარეთის შინაგან საქმეთა სამინისტრო ბურგასის თვითმკვლელი ტერორისტის ფოტორობოტს ავრცელებს. გამოსახულება თავის ქალის ფრაგმენტების კომპიუტერული ანალიზის შედეგად მიიღეს. ფოტორობოტზე გამოსახულ თავდასხმელს ევროპული გარეგნობა აქვს, თუმცა ამ დრომდე უცნობია მისი ვინაობა და ეროვნება. ტერორისტმა 18 ივლისს ქალაქ ბურგასის აეროპორტში ებრაელი ტურისტებით სავსე ავტობუსში თავი აიფეთქა. ტერაქტს 5 ადამიანი ემსხვერპლა, 30-ზე მეტი კი დაშავდა.